Tagobentur film somelis Berlinis dajildoebis sensatsia diksa dges kinoteatr Amiranshi uchureben kinos rotis akhaltsodebit Khodorkovski rusi oligarkis politsis tsetsa sazogodo mogotsis Mikhail Khodorkovskis shesakhep aris amotkhrobili mis rejissori germanli Kirill Tushia. Atelierebs dedakhalakis kuchebs da khedebit tkbeba etsnoba Tbilisis arkitekturas tumsa qolaze meta disainteresebs tu rogor miigebs kartvelis sazogadoeba mis kinosurats da rogori gamokhmaureba ekneba films romelmats ukve didi ajiotaji gamoiqia germaneli rejissori Kirill Tushi dokumenturi kinosurati Khodorkovski romelmats msoplio kinematografis tsarmomadgenlebi da aramarto isini alaparaka shepasebebs akhla ukve kartveli maqureblis kanelis. Ideea იყო დრამის შექმნა და იმ რეალობის ჩვენება, რომელიც ჩვენს გარშემო ხდება. Ჩემი ფანტაზია, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა საკმარისი ამ ფილმის გადასაღებად. Მე დოკუმენტური მასალა მოვიშველია და ორ ადამიანს შორის არსებული კონფლიქტი ავსახე. Თემა ძალიან მწვავე და აქტუალურია, ამიტომ მას ვერც კინემატოგრაფები გავიკეთებ. Ეს არის მართლა დემონსტრაცია, როგორია არათავისუფალი ქვეყანა, როგორი არ უნდა იყოს ქვეყანა. Da, საოცრად განსხვავდება ეს ჩვენგან საბედნიეროს, იმიტომ რომ რუსეთი დღეს აშკარად ავტოკრატიული ქვეყანაა და მიექანება ღმერთმა უწყის საიდან. Ამის საჩვენებლად გაკეთდა ეს ფილმი. Როგორი იქცა რუსეთის ყველაზე მდიდარი ადამიანი ქვეყნის ყველაზე ცნობილ პატიმრად? Germaneli რეჟისორი Kirill Tushi ნამუშევარში რუსი ოლიგარქის და ნავთობ მაგნატის Mikhail Khodorkovskis შესახებ გვიამბობს. Ცნობილია, რომ ყბადაღებული თემით ის ციმბირში კინოფესტივალზე დაინტერესდა. Შემდეგ ფაქტებს თანმიმდევრულად გაეცნო, დაესწრო სასამართლო პროცესებს. Ფილმზე 5 წლის განმავლობაში იმუშავა და საბოლოოდ ცნობილი ოლიგარქის ისტორიის კინოვერსია შექმნა. ასახათ, როგორ გახდა Khodorkovski პუტინის პოლიტიკის მსხვერპლი და რუსეთის ნომერ პირველი მსჯავრდებული. ოლიგარქი, რომელიც 2003 წლის 25 ოქტომბერს საკუთარ თვითმფრინავში აიყვანეს, პუტინის პოლიტპატიმრად იქცა. Ასეთი შეფასება მიეცა საქმეს მცირე დროში და ფილმ Khodorkovskis ფაბულაც სწორედ ეს არის. Ეს თემა თანამედროვე რუსეთს ეხება, იქაურ მდგომარეობას და პოლიტიკურ ვითარებას. Არის ხალხი, რომლებიც კრიტიკულად უდგებიან ამ საკითხს, თუმცა ფაქტია, რომ კინოსურათი რეალურ მოვლენას ასახავს და ნამუშევარი მსოფლიოს ყველა ქვეყნის საზოგადოებამ უნდა ნახოს. Khodorkovski, ეს არის ის დოკუმენტური ფილმი, რომელიც 2011 წელს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე პროგრამა პანორამაში აჩვენეს და სადაც პრემიერამ მიუხედავად ხელისშემშლელი ფაქტორებისა სრული ანშლაგით ჩაიარა. ფილმის შემქმნელები რუსეთის პოლიტიკური ელიტისთვის ერთ-ერთ ყველაზე არასასურველ კინოსურათს ახლა ქართველი მაყურებლის წინაშე წარადგენენ. Filmis kartuli premiera kinoteatr Amiranshi 20 saatze daiqo Tamona Gabela egvertveba pirdapir etershi Tamona dasulda tu ara dakhuruli chveneba. Ara dakhuruli chveneba ar dasrulebula igi amtsotebshi mimdinareobs diaq chven kinoteatr Amiranshi vimqopheebi da mimdinareobs filmis premiera sakhlozodebit Khodorkovski. Es aris germaneli rejissoris Kirill Tushis dokumenturi kinosurati, kinosurati imis shesakheb tu rogori iqo tskhovreba da rogoria როგორია კრიმინალური საქმე რუსი ოლიგარქისა და ნავთობმაგნატის მიხეილ ხოდორკოვსკის. ფილმში აღწერილია ეს ყოველივე და პრემიერაზე თავი მოიყარა ძალიან დიდმა საზოგადოებამ, აქ თავი შეიყარეს საზოგადოების კარგაცნობილმა სახეებმა, ასევე პოლიტიკოსებმა. ჩვენ დავინტერესებით მათი მოსაზრები, თუ რას ფიქრობენ ისინი მსგავს თემატიკაზე შექმნილ ფილმზე და როგორია ზოგადად მათი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ უნდა იხილოს თუ არა მსგავსი ტიპის ფილმების საზოგადოება. Ეს ერთი კონკრეტული შემთხვევა გვაძლევს იმ განზოგადების საშუალებას, თუ რა მეთოდებით ცდილობს რუსეთი მართოს თავისი სახელმწიფო და ამით განზოგადების საშუალებას, თუ რა მეთოდებით ცდილობს რუსეთი მართოს თავისი სახელმწიფო და ამით ის წარმოადგენს საფრთხეს არამარტო თავისი მოქალაქეებისათვის, არამედ საერთაშორისო მშვიდობისათვის და მთლიანად თავისუფალი სამყაროსთვის. Მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საშუალება სწორედ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში მას დადგინდეს ჯეშმარიტება და სამართლიანობა ამ საქმესთან მიმართებაში, არის სწორედ ამ ფაქტის გასაჯაროება და რაც შეიძლება უფრო მეტ ქვეყანაში სწორედ ადამიანისთვის მიწოდება იმ ინფორმაციის, თუ რეალურად რა მოხდა ამ ფაქტთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ფილმი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი მთლიანად ამ საქმეში. Მე შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად, ანუ 2011 წელს ფილმ Khodorkovskis პრემიერა ბერლინალეზე საერთაშორისო კინოფესტივალზე გამართა, სადაც მან ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია და პრემიერა ფაქტურად ანშლაგით ჩაიარა. ფილმის რეჟისორი და ასევე ფილმის მესვეურები იმედოვნებენ, რომ ქართული საზოგადოებაც დადებითად მიიღებს ამ ფილმს და რომ ისინი სწორად გაიგებენ იმ მესიჯებს, რომელიც ამ დოკუმენტურ კინოსურათშია ჩადებული.
Germanul regizorist politicuri filmist filisuri premiera ce mi colega Tamuna Gabelaya saubrobda eterchi chunki ganvaktsobt gamashobas. Visol jgupma multinacionalur kompaniya